სააგენტო ინფო 9 სარჩელს ამზადებს მიზეზი გუშინ მომხდარი ფაქტია, როდესაც სააგენტოს ოპერატორი გამგეობის ეზოში სცემეს ჟურნალისტები იხსენებენ, რომ ადგილობრივ მუნიციპალიტეტში გამგებლის ჩასაწერად მივიდნენ, თუმცა მას შემდეგ, რაც რესპონდენტისთვის ცნობილი გახდა, რომ ჟურნალისტები საინფორმაციო სააგენტო ინფო 9-დან იყვნენ, მან ინტერვიუზე საერთოდ უარი თქვა. მოგვიანებით კი ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს ჟურნალისტების ტერიტორიიდან გაყვანა მოსთხოვა. რაზე იღებ მოგელაპარაკება არ გადაიღო. ჰა? ტერიტორია დატოვე. გამორთე. რა ვინახარ? გადმო პოზიციული იყო ფცეები. ინია ზრახდება. გადმო და გამოვაგო. ეხლა იმანდასა დაგაფშვნი შენა თავზე. არ მინდა რომ გამოვიდე კაცი და ჩაგადე ეხლა. დავალიდე ეხლა ეხლა. ნუ იღებ, არ შეიძლება რა, ტექნიკას ნუ. მას შემდეგ რაც გაირკვა რომ ჩვენ ვიყავით ინფო ცხრეს გადამღები ჯგუფი, გამგებელმა დაურეკა ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებს სოფელში მცხოვრებლებს, ისინი მოვიდნენ და მოგთხოვეს ტერიტორიის დატოვება და ცემეს ოპერატორი დაგვიმტრიეს კამერა. მოვიდნენ უთხოპირები, რომელიც იყვნენ სამოქალაქო ფორუმებში ჩაცმულები და მომაყენეს სიტყვიერი ფიზიკური შეურაცხყოფა. ნუ ყველაფერს უყურებდა იქვენ ყოფი პოლიციის თანამშრომლები, რომლებიც აი საერთოდ არანაირ რეაქციებას არ ახდენდნენ ამაზე.